ანგარიში თქვენ წერთ, რომ საქართველოს საგარეო რეზერვების დონე დღეს უფრო დაბალია. რატომ აკეთებთ ამაზე აქცენტს? ეს მოცემულობა საქართველოს რეიტინგში სისუსტეა. რეზერვების დონეს რომ შევხედოთ, სექტემბრის ბოლოდან მოყოლებული რეზერვების მოცულობა მიმდინარე ანგარიშის გადახდების მხოლოდ 2.6 თვეს ფარავს. ეს საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ რეკომენდებულ მინიმალურ ზღვარზე 3 თვეზე დაბალია. რეზერვების ადეკვატურობის მეტრიკა დარღვეულია. ამიტომ მიგოჩნია, რომ ეს საკრედიტო რეიტინგი სისუსტეა. მიგოჩნია ისიც, რომ თუ საქართველო მოახერხებს, რომ მიმდინარე ანგარიშის უფრო მცირე დეფიციტი ჰქონდეს, ის შეძლებს პოტენციალის რეალიზებას. თავისი რეზერვების გაზრდას დროთა განმავლობაში და მეტი პირდაპირი უცხოური ინვესტიციის მოზიდვას, ეს ყველაფერი დადებით გავლენას მოახდენს რეიტინგზე. უფრო დეტალურად ავხსნათ, რატომ გაქვთ ამხელა აქცენტი რეზერვებზე? ვიცი, შემთხვევაში ჩვენ საკრედიტო რეიტინგისთვის 4 ძირითადი კომპონენტი გვაქვს: მაკროეკონომიკური პოლიტიკა და პერსპექტივები, საჯარო ფინანსები, სტრუქტურული მმართველობა, შემოსავლების დონე და ასე შემდეგ და გარე ფინანსები. გარე ბალიშები მნიშვნელოვანია ქვეყნისათვის, რომ დააფინანსოს იმპორტი, მაგალითად დააფაროს და მოემსახუროს საგარეო ვალს. ამ ფაქტორების მიხედვით საქართველო ჩამოუვარდება მსგავსი რეიტინგის მქონე ქვეყნებს. ამის მთავარი მიზეზი კი სტრუქტურულია, მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი, რომელიც ქვეყანას წლების განმავლობაში აქვს. რა ლოგიკა ჩანს სების გადაწყვეტილებაში რეკორდული მოცულობებით ხარჯოს რეზერვები მაშინ, როცა ფუნდამენტური ფაქტორები საქართველოში და თქვენც აღნიშნეთ, საკმაოდ მედეგი გამოდგა? საქართველოს ეროვნული ბანკი ამბობს, რომ ერთგული რჩება მცურავი გაცვლითი კურსის და ერევა მხოლოდ მაშინ, როცა ხედავს მკვეთრი ვოლატილობის რისკს იმისთვის, რომ ბაზრის მიმართ ნდობა აღადგინოს. ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენ ორ მსხვილ ინტერვენციას დავაკვირდით. ერთი მას შემდეგ მოხდა, რაც პარლამენტმა მაისში დაამტკიცა ეგრეთ წოდებული გამჭვირვალობის კანონი. მაშინ ცენტრალურმა ბანკმა ჯამში 109 მილიონი დოლარი გაყიდა. ჩვენთვის ცხადი იყო, რომ ეს ნაბიჯი ცენტრალურმა ბანკმა გადადგა იმიტომ, რომ ლარისადმი ნდობა გაეძლიერებინა. სუსტი ლარი უარყოფითი გავლენის მქონე შეიძლება იყოს იმ მოცემულობაში, როცა საგარეო ვალი 70% უცხოურ ვალუტაშია. ამ ჯერზე არჩევნებამდე ერთი კვირით ადრე საქართველოს ეროვნულმა ბანკმა 100 მილიონ დოლარამდე გაყიდა. ეს შესაძლოა ყოფილიყო ნაბიჯი, რომელიც მიზნად ისახავდა არჩევნების შედეგების შემდეგ მოსალოდნელი მერყეობის განეიტრალებას. მე არ მინდა კომენტარი გავაკეთო კონკრეტულად იმაზე, თუ რამდენად კარგია ან ცუდია ეს მიდგომები. მხოლოდ იმას ვიტყვი, რომ ზოგადად, როდესაც ქვეყანას მცურავი გაცვლითი კურსის რეჟიმი აქვს, ჩვენ ამ მოქნილობას მნიშვნელოვნად მივიჩნევთ და შეფასებაშიც ვითვალისწინებთ. აქ შემოდის სწორედ რეზერვების ადეკვატური მოცულობის ბუფერის ფლობაც. როგორც უკვე აღვნიშნე, საქართველოს რეზერვები უკვე რეიტინგზე დაბლა, ეს მოცემულობაა, რომელსაც ყურადღებით უნდა დავაკვირდეთ. არჩევნების კონტექსტში ახსენით სების მეორე გადაწყვეტილება რეზერვების გაყიდვასთან დაკავშირებით და რა დოზით ითვალისწინებთ ამ შემთხვევაში არჩევნების გავლენას. მაგალითად, თვალს ადევნებთ თუნდაც იგივე ჟურნალისტურ საგამოძიებო მასალას იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენი ეგრეთ წოდებული შავი ფული დაიხარჯა ქეშის სახით ამ არჩევნებზე, ან ეუთო ოდირის შეფასებებს ამ მომრჩევლის პოტენციურ მოსყიდვასთან დაკავშირებით. შეიძლება ამ პოტენციური ეფექტის განეიტრალების მცდელობაც ყოფილიყო სების გადაწყვეტილება. ამაზე კომენტარს ვერ გავაკეთებ. მაშინ ასე გკითხავთ, ბიმეჩის პლატფორმის გამოყენებაზე რა აზრის ხართ? რეალურად რამდენი გაყიდა სებმა, ამას ჩვენ მხოლოდ ერთი თვის შემდეგ ვიგებთ ხოლმე. სავალუტო აუქციონი ინფორმაციას უფრო გამჭვირვალედ და ბევრად რეალურ დროში გაწვდის. ბიმეჩის პლატფორმის გამოყენება კარგი პრაქტიკაა საკრედიტო რეიტინგის გადმოსახედიდან. კომენტარის გაკეთება არ მინდა კონკრეტული პლატფორმის გამოყენებასთან დაკავშირებით. თუმცა ზოგადად მეტი გამჭვირვალობა ცენტრალური ბანკების მხრიდან და ძირითადი ინსტიტუციების მხრიდან ჩვენს მიერ აღქმულია როგორც პოზიტიური სიგნალი. მონაცემების ხარისხი და მათი გამჭვირვალედ გაცემა დადებითი ფაქტორია. მხოლოდ იმას ვიტყვი, რომ მეტი გამჭვირვალობის შეთავაზება მეტ შედეგს მოიტანს მოცემულ ვითარებაში. ჩემი კითხვის ნაწილია ისიც, რაც თქვენს გაქვთ აღნიშნული თქვენს ანგარიში და რაც ისევ და ისევ საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგრამას და მის შეჩერებას უკავშირდება. რა როლს ასრულებს ეს ფაქტორი საქართველოს სუვერენული საკრედიტო რეიტინგის კონტექსტში? 280 მილიონიან პროგრამაზე ვსაუბრობთ, რომელიც სესხად არ სჭირდებოდა ხელისუფლებას, მაგრამ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ თუ რეზერვების პოლიტიკა ასე გაგრძელდება, სებს შეიძლება დასჭირდეს IMF-ის მხარდაჭერა.
IMF-ის პროგრამა ერთ წელზე მეტია, რაც საქართველოსთვის შეჩერებულია. ეს პროგრამა საქართველოს მიმართ ნდობის გაზრდას უკავშირდებოდა. ეს პროგრამა თავიდანვე სათადარიგო პროგრამად იყო ჩაფიქრებული. მიგვაჩნდა, რომ საქართველო მართლაც არ აპირებდა ამ თანხის გამოყენებას სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით. ამ პროგრამის დანიშნულება იყო პოლიტიკის ხარისხის ნიშანი. ამასთან პროგრამის შეჩერების მიუხედავად ჩვენ არ შეგვინიშნავს რაიმე დისტრესი, რაც ეკონომიკას მიადგა. დიახ, რეზერვების მოცულობა დაბალია, მაგრამ ჩვენ ვერ ვხედავთ კრიზისის მყისიერ რისკს. მაგალითად, ჩვენ ვერ ვხედავთ მნიშვნელოვანი კაპიტალის გადინებას ქვეყნიდან. თქვათ უცებ რომ ადგნენ ათასობით რუსი და უკრაინელი და თავიანთი ფული გაიტანონ ქვეყნიდან, ეს ნამდვილად იქნებოდა უდიდესი წნეხი ლარზე, მაგრამ დღეს ეს არ ხდება. ამ მომენტისთვის რაიმე რისკები, რომლებიც შეიძლება მომდინარეობდეს კონკრეტულად IMF-ის პროგრამის შეჩერებიდან, გამომდინარე ძალიან მცირეა. გასაგებია თქვენი პასუხი. ვიცე-პრეზიდენტმა ეკატერინე მიქაბაძემ თქვა ამ რამდენიმე დღის წინ, იდეალური დამთხვევა გვაქვს დაბალი ინფლაციისა და მაღალი ეკონომიკური ზრდის სახითო. რამდენ ხანს შეიძლება გაძლოს ამ იდეალურმა დამთხვევამ? როგორც უკვე გითხარით, ჩვენ ამ ეტაპზე 7%-იან ეკონომიკურ ზრდას ველოდებით საქართველოსთვის, რაც ძალიან კარგი მაჩვენებელია. მომდენო წლების განმავლობაში 5%-იან ეკონომიკურ ზრდას ვარაუდობთ. ინფლაცია საკმაოდ დაბალია, ოქტომბერში წლიური მაჩვენებელი 0.3%-ია, რაც საოცარიც კი არა, როცა ასეთი ძლიერი ეკონომიკური ზრდა აქვს ქვეყანას გადახურების სრული პოტენციალით. უნდა გვახსოვდეს, რომ საბაზისო ეფექტებიც თამაშობს აქ როლს. ლარიც საკმაოდ სტაბილური იყო ამ პერიოდში, ეს რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი ფაქტორია ინფლაციის კალათის საქართველოში. ჩვენი მოლოდინია, რომ ინფლაცია გაიზრდება, მისი შენარჩუნება ასეთ დაბალ დონეზე ხანგრძლივი პერიოდით შეუძლებელი იქნება, რადგან ეკონომიკური ზრდის იმპულსები საკმაოდ ძლიერია. ჩვენი შემდეგი განახლება დეკემბრის პირველ კვირაში იქნება. მანამდე მხოლოდ იმას ვიტყვი, რომ ეკონომიკა ამ დრომდე კარგად მუშაობს და ეკონომიკის შიგნით რაიმე არასტაბილურობის წყაროები არ ჩანს. კიდევ ერთი რამ, რაც მინდა თქვენთან გადავამოწმო, ბატონო არვინდ. Global Finance-მა შეაფასა ცენტრალური ბანკების მმართველების სულ ახლახანს და ნათია თურნავამ ყველაზე დაბალი შეფასება დიქულა მიიღო. შეფასების ერთ-ერთი კომპონენტი სების დამოუკიდებლობასაც უკავშირდებოდა. რამდენად მნიშვნელოვანია ამ ტიპის შეფასებები საკრედიტო რეიტინგის შედგენისას. აქცევთ ასეთი ტიპის შეფასებებს ყურადღებას. ცენტრალური ბანკების დამოუკიდებლობა და მონეტარული პოლიტიკის სანდოობა, რომ თავს გაართმევს შოკებს, წარმოუდგენლად მნიშვნელოვანია, როდესაც ჩვენ ვაფასებთ ეკონომიკის სტრუქტურულ ელემენტებს. ამ თვალსაზრისით საქართველოს რამდენიმე წლის მანძილზე მსგავსი რეიტინგის მქონე ქვეყნებზე წინ იყო. ჩვენ ყველამ ვიცით ის წუხილები, რაც IMF-ს ჰქონდა სებში, თანამდებობაზე დანიშვნის წესისწრებებთან დაკავშირებით, რაც იყო კიდევ პირდაპირი ტრიგერი პროგრამის შეჩერებისთვის. თუ ჩვენ დავინახავთ, რომ კიდევ არის რაიმე, რასაც შეუძლია პოტენციურად დააზიანოს პოლიტიკის წარმოება, ჩვენ ამას აუცილებლად ავსახავთ ჩვენს ანალიზში. მოკლედ რომ უპასუხო თქვენს კითხვას, დიახ. ინსტიტუციის დამოუკიდებლობა, ხარისხი და სტრუქტურა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტებია შეფასების წარმოებისთვის. კიდევ ერთი წესი მინდა ვახსენო. ვიცი, როგორ სიფრთხილეს ინარჩუნებთ ხოლმე, როცა საქართველოს საბანკო სექტორზე საუბრობთ. თუმცა ანგარიში ახსენებთ, რომ საერთაშორისო სანქციების აღსრულებასთან დაკავშირებით ბანკების გაურკვევლობა მზარდია. აქ სების ცნობილ წესს გულისხმობთ და საერთაშორისო სანქციების რეჟიმებს თუ არის რაიმე ახალი მოცემულობაც, რაც შეიძლება არჩევნებს და მისგან მომდინარე გაურკვევლობას უკავშირდებოდეს, რაზეც ასევე ამახვილებთ ყურადღებას თქვენს ანგარიშში. მე ჩემს პასუხს შემოვფარგლავ მხოლოდ საერთაშორისო სანქციების შესაძლო გავლენაზე მსჯელობით. პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ ჩვენ არ გვაქვს საფუძველი ვიფიქროთ, რომ საქართველოში ბანკებს არ აქვთ ნება, რომ დაემორჩილონ საერთაშორისო სანქციებს. განსაკუთრებით ორი მსხვილი ბანკის შემთხვევაში, რომლებიც ლონდონის საფონდო ბირჟაზე არიან დალისტულები. არ გვაქვს მოლოდინი, რომ ეს მოცემულობა შეიცვლება. მათი მჭიდრო კავშირების გათვალისწინებით დასავლურ ინსტიტუციებთან. გაურკვევლობა, რომელსაც ჩვენ ვახსენებთ ჩვენს ანგარიში, უკავშირდება წლის დასაწყისში განვითარებულ მოვლენებს, როდესაც გაურკვევლობა შეიქმნა ადგილობრივ კანონმდებლობასთან დაკავშირებით, რომელიც საქართველოს მოქალაქეებისთვის სანქციებთან დაკავშირებით საგამონაკლისო წესს ამტკიცებდა. ჩვენ გვესმის, რომ ეს საკითხი გარკვეულწილად რაღაცნაირად გადაწყდა. ფართო პასუხი ასეთია. როდესაც რეგულაციები არ არის მკაფიო, ეს შეიძლება ინვესტორებმა უარყოფითად ჩათვალონ და ამან გაზარდოს გაურკვევლობა.